Ida საზოგადოებას მეოცდო ინფორმაცია საქართველოს საკრედიტო რეიტინგის შესახებ. მოგეხსენებათ, სოფლიოში არის სამი ძირითადი საკრედიტო სარეიტინგო სააგენტო, ესენი არიან Fitch, Moody's და Standard & Poor's. საქართველოს გაფორმებული აქვს ხელშეკრულება სამივე ამ კომპანიასთან და სამივე კომპანია წელიწადში ერთხელ, წელიწადში ორჯერ აფასებს ქვეყნის ეკონომიკას. გამოდენილი კვირის წინ Standard & Poor's-ის წარმომადგენლები იყო ჩამოსვლები საქართველოში, მათ გამოიწვიეს ქვეყნის ეკონომიკა, ქვეყნის ეკონომიკა შეაფასეს ძალიან დადებითად, პროგნოზია მათი საკმაოდ მაღალი ზრდა ეკონომიკის, შეაფასეს თავსამთავრობო პროგრამა ძალიან დადებითად და შესაბამისად გაუზარდეს საქართველოს საკრედიტო რეიტინგი B+ სტაბილური და B+ პოზიტივზე. რატო ეს მნიშვნელოვანი? იმ განსაკუთრებით იმ ფონზე, რაც დღეს ხდება სოფლიოში და ევროპაში განსაკუთრებით იმ ფონზე, რომ Standard & Poor's-მა ბოლო ორი კვირის განმავლობაში შეუმცირა 5 ქვეყანას საკრედიტო რეიტინგი ევროპულ ქვეყნებს მიდაკითხრათ, ეს განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ეს უფრო მეტ ინვესტიციას მოიზიდავს საქართველოში და უფრო მეტ სამუშაო ადგილებს შექმნის ჩვენ ქვეყანაში. ასევე მნიშვნელოვანია ამ საკრედიტო რეიტინგის ზრდა იმ კომპანიებისთვის, რომელსაც ურთიერთობები აქვთ უცხოურ ინვესტორებთან, რომელსაც თანხები ან ინვესტიციები ან საკრედიტო რესურსი მოაქვთ უცხოური კომპანიებიდან, იმიტომ რომ შესაბამისად ყოველი ესეთი ზრდა შეესაბამება იმას, რომ უფრო იაფად შეუძლია ქართულ კომპანიას წამოიღოს უცხოური და ფული, უფრო იაფად შეუძლია წამოიღოს კრედიტი, უფრო იაფად შეუძლია წამოიღოს ინვესტიცია. შესაბამისად, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ეკონომიკისთვის და იმედი მაქვს, რომ ეს საკრედიტო რეიტინგების ზრდა საქართველოში განვითარდება მომავალში. მადლობა.